როგორ ვისწავლოთ ადამიანის ჭეშმარიტი ხასიათის და ნატურის წვდომა, როგორ ვისწავლოთ, რამდენად შეიძლება ვენდოთ ამა თუ იმ ადამიანს. მე ვარ ვახო ჯაფარიძე, ფსიქოლოგი და ამ ვიდეოში მინდა მოგცეთ ერთი საინტერესო რჩევა. დააკვირდით ადამიანს, რომელიც ამოცნობაც გსურს, იმ სიტუაციებში, სადაც ის ურთიერთობს და კომუნიცირებს სერვისის თანამშრომლებთან. ოფიციანტები, მიმტანები, კურიერები და ასე შემდეგ. ანუ იმ ადამიანთა კატეგორიასთან, რომელიც სამსახურებრივად არის შეზღუდული, რომ მოკლედ უხეშობაზე უხეშობით ვერ უპასუხოს. და დააკვირდით, როგორ ექცევა ეს ადამიანი, ასე ვთქვათ, აი ამ კატეგორიის ხალხს. იმ შემთხვევაშიც კი თუ თქვენს მიმართ არის დამთბარი და დამტკბარი, მაგრამ ამ ადამიანებთან არის უხეში, ეს არის სერიოზული საბაბი დავფიქრდეთ, გვჭირდება თუ არა გაგრძელება ურთიერთობისა ისეთ ადამიანთან, რომლისთვისაც პრინციპში სხვა ადამიანები დიდ ღირებულებას არ წარმოადგენენ და ნორმალურად იქცევა მანამ სანამ ჭირდები და როდესაც აღარ დაჭირდები, მოგისვრის, ასე ვთქვათ, გამოყენებული ნივთივით. აი ესეთი მარტივი რჩევა. თუ გსურთ, რომ ადამიანების ამოცნობა ისწავლოთ უფრო სერიოზულად, მომწერეთ პირადში.